შუადღე მშვიდობისა, მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა მთელი დღე და სტუდიაში მარიტა ყაშელაშვილი მუშაობს. დღეს ვსაუბრობთ ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრ ღია სახლის სოციალურ სერვისებზე და ახალ სოციალურ სერვისზე ინსულტის შემდგომი რეაბილიტაცია და გადაცემაში ჩაგვერთვება ცენტრის ნეიროფსიქოლოგი ლილე ყაზაიშვილი. ლილე, მოგესალმები. დიდი მადლობა ჩართვისთვის, როგორ ხარ? კარგად, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მართლაც საინტერესო და აქტუალური თემა არის და თან ახალი სერვისია, როგორც აღნიშნე და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უფრო და უფრო მეტმა ადამიანმა გაიგოს ამის შესახებ და იქნება რომ ისარგებლოს ამ სერვისით. ვისთვის იქნება ეს მომსახურება ლილე ხელმისაწვდომი და რას მოიცავს ეს რეაბილიტაციის კურსი? კი ბატონო, პირველ რიგში თქვენს ეთერში ჩვენ ბევრჯერ გაგვიჟღერებია ჩვენ სერვისების შესახებ, რომელიც ეხებოდა ბავშვთა რეაბილიტაცია, აბილიტაციის ან ფსიქოთერაპიის სერვისებს, მაგრამ ჩვენ ერთი წლის წინ ევროკავშირთან ერთად დავიწყეთ ზრუნვა იმისთვის, რომ არა მხოლოდ ბავშვები, არამედ დასრულებისთვისაც გვეზრუნა და დაგვიწყო ესეთი ტიპის სერვისების შექმნა, რომელიც იქნებოდა 18+ და განგვეხორციელებია და ერთგვარი პრეცედენტი შეგვექმნა რეგიონში დასრულთა რეაბილიტაციისთვის მულტიდისციპლინარული გუნდის შექმნის და მსგავსი პრინციპით მუშაობის. ამისთვის ASB საქართველოს და ევროკავშირის დახმარებით ჩვენ მოვიპოვეთ გრანტი, მის საფუძველზედაც დავიწყებთ ამ სერვისის განხორციელება. პირველ რიგში ჩვენ რაც გავაკეთეთ იყო ის, რომ გადავამზადეთ მეტყველების თერაპევტები, დავიქირავეთ ფიზიკური თერაპევტი, აგვჭირვეთ ფიზიკური თერაპიის ოთახი, შემძინეთ ინსტრუმენტები, რომელიც შემდეგ გამოგვადგებოდა რეაბილიტაციის პროცესში და შეფასების პროცესის გაუმჯობესებისთვის და უფრო მეტად დახვეწაში. და სულ რამოდენიმე თვის წინ უკვე დავიწყეთ უშუალოდ სერვისის მიწოდება ბენეფიციარებისთვის და უკვე დაიწყეთ ამ სერვისის მიწოდება. უკვე დავიწყეთ მიწოდება და ამაში ASB საქართველოსთან ერთად გვეხმარება ქუთაისის მერია, რომელმაც დააფინანსა საპილოტო კურსი 5 ადამიანისთვის, რომელსაც აქვთ გადატანილი ინსულტი და ამის საფუძველზე აქვთ სხვადასხვა ტიპის ჩივილები, როგორიც არის მეტყველების სირთულე, მეტყველების გაგების სირთულე, მეხსიერების პრობლემები, აღქმასთან, ყურადღებასთან, დაგეგმასთან დაკავშირებული სირთულეები. მოკლედ, იმ პაციენტებს, რომლებსაც აქვთ კოგნიტური გაუარესება, ინსულტის ან ტვინის ტრაუმის შემდეგ, აქ იგულისხმება ისიც, რომ შეიძლება ადამიანს ან ავარიის, ან დაცემის, გადმოვარდნის შემდეგ ჰქონდეს თავის ტვინის დაზიანება და მასაც ჰქონდეს ნეიროფსიქოლოგიური დეფიციტი და ისიც საჭიროებდეს გავსი ტიპის რეაბილიტაციას. ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ ამ პაციენტებთან მუშაობა და ამასთანავე გარდა იმისა, რომ ჩვენ ვიმუშავებთ კოგნიტურ უნარებზე, ვიმუშავებთ მეორე მხრივ ფიზიკურ უნარებზე, იმიტომ რომ გვყავს ფიზიკური თერაპევტი და გვაქვს ფიზიკური თერაპევტისთვის საჭირო აღჭურვილობა, ეს მეორე და მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის რომ პროგრამის ფარგლებში დაფინანსებული არის ასევე ოკუპაციური თერაპევტის მუშაობა, შეფასება, ინდივიდუალური რეკომენდაციები და ჩვენ შეგვიძლია რომ მშობლებს, ოჯახის წევრებს, სხვა ადამიანებს მივცეთ დააწვრილებითი ინდივიდუალური რეკომენდაცია და დავიწყოთ მუშაობა იმისთვის, რომ ერთის მხრივ რაც შესაძლებელია ადამიანმა აღიდგინოს ეს უნარები და რაც არ არის შესაძლებელი, ვიმუშაოთ იმისთვის, რომ როგორ უნდა შეასრულოს ფუნქცია, აი მაგალითად კომუნიკაციის ფუნქცია მეტყველების უნარებით რაც აქვს და რაც მე აღარ აღდგება, არის დეფიციტური, მაგრამ როგორ შეიძლება ამ დეფიციტური მეტყველებითაც კი შევასრულოთ კომუნიკაციის ფუნქცია, თუ დაუშვათ ადამიანს აქვს მოტორული პრობლემები, როგორ შეიძლება რომ დავუშვათ კვების პროცესში, ჩაცვის პროცესში და სხვა ყოველდღიურ აქტივობებში დავეხმაროთ. ან ეს არის უკვე ოკუპაციური თერაპევტის მოვალეობა. ჩვენ ერთის მხრივ ზრუნავთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება აღვადგინოთ ფუნქციები და თუ ეს დავუშვათ აღარ არის შესაძლებელი, უკვე რეაბილიტაციის შემდეგ საფეხურზე გადავდივართ, როცა ვცდილობთ ადაპტაციას იმ უნარებით, რაც გვაქვს. იმისათვის, რომ გავზარდოთ ადამიანის ცხოვრების ხარისხი და ის არ იყოს კიდებული სხვებზე. როგორც ვიცი, ამ პროგრამაში ჩართვისთვის 50 წლამდე ადამიანებს შეუძლიათ რომ ჩაერთნონ, ხო? ხომ ასეა? ზოგადად იცით როგორ არის
იმდენად დიდია რაოდენობა, რომ საპილოტე კურსისთვის ჩვენ თავისთავად ყველას ვერ მოვიცავდით და გავიღეთ კრიტერიუმი. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ გაახალგაზრდებულია თუნდაც ინსულტის შემთხვევა და ქალატვინის ტრამვა ემართება ყველა ასაკის ადამიანს. ამიტომაც პირველი ეტაპისთვის, იმიტომ რომ აქ მხოლოდ 8 ადამიანი ფინანსდება 3 ESP საქართველოსთან და 5 ქუთაისის მერიის პროგრამიდან, ამ ადამიანებისთვის ჩვენ შემოვიტანეთ ესეთი ტიპის კრიტერიუმი, რომ თუ უნდათ რომ უფასოდ მიიღოდნენ მომსახურება, რომელიც სექტემბრის ბოლომდე გაგრძელდება, ისინი უნდა იყვნენ 50 წლამდე. არ უნდა კონდეს ძალიან დიდი ხნის წინ გადატანილი ინსულტი. დაახლოებით 1 წელი უნდა იყოს გასული ამ ინციდენტიდან. ამის შემდეგ უნდა კონდეს როგორც ფიზიკური, ასევე ნეიროფსიქოლოგიური დეფიციტი. იმისთვის რომ მუშაობა მოხდეს კომპლექსურად. არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც არ აქვს ნეიროფსიქოლოგიური დეფიციტი, არ აქვს მეტყველების პრობლემები, მეხსიერების პრობლემები და ასე შემდეგ. მათ აქვთ მხოლოდ ფიზიკური შეზღუდვა და ამ შემთხვევაში მხოლოდ ფიზიკური თერაპევტის მომსახურებას იღებენ. თუმცა ესე ცალკეულად ეს ცალკეული მომსახურებები არ ფინანსდება ამ პროგრამის ფარგლებში. პროგრამის მიზანი არის არა მხოლოდ ის, რომ ბენეფიციარებმა უფასოდ მიიღონ ეს მომსახურება. პროგრამას უფრო ის მიზანი აქვს, რომ რეგიონში გაჩნდეს სივრცე, სადაც ადამიანს რომ უნდოდეს მომსახურების მიღება და კონდეს ამისთვის მზაობა, შეეძლოს რომ ის სახლთან ახლოს მიიღოს. იმიტომ რომ ეს პროცესი არ არის ისეთი პროცესი, რომ ბავშვად ერთი თვის სადმე წავიდეთ და ერთი თვის მერე დავბრუნდეთ და ყველაფერი იყოს მოგვარებული. ზოგჯერ არის ისე, რომ დროში იწელება და ესე ხანგრძლივად სხვაგან გადასვლა არის ძალიან რთული და ორჯერ უფრო მეծ ხარჯთან არის, რა თქმა უნდა, დაკავშირებული. ამიტომაც ჩვენი მიზანი არის მხოლოდ ის, რომ ბავშვად არ არის მხოლოდ ის, რომ უფასო ტიპის სერვისები შევქმნათ, თუ მომდევნო წელს ისევ გააგრძელებს ქუთაისის მერია მონაწილეობას და თუნდაც დაუშვათ სოციალურად დაუცველი ადამიანებისთვის და ასე შემდეგ ეს იქნება უხეშ ეს იქნება რა თქმა უნდა მისასალმებელი და იმედი მაქვს რომ სახელმწიფო დონეზე და სხვადასხვა ტიპის პროგრამები შეიქმნება არა მარტო თვითმმართველობიდან. აი ზუსტად ამაზე მინდა კითხვა ზოგადად მნიშვნელობაზე რამდენად მნიშვნელოვანია სოციალური სერვისები ამ პრობლემის მქონე ადამიანებისთვის, იმიტომ რომ შესაძლოა რომ რაიონებში კიდევ უფრო რთულია და მათთვის არ არის ხელმისაწვდომი აი ეს სერვისები. ნამდვილად ესე არის, რომ ამ ეტაპზე გარკვეული ტიპის მომსახურებები, მაგალითად ფიზიკური თერაპია, რომ მიიღონ ამ პაციენტებმა, არის შესაძლებელი მხოლოდ თბილისში და ბათუმში. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ რაიონებში, რაც უფრო პატარა არის რაიონი, მით უფრო დეფიციტურია და თან მეორე პრობლემა ის არის, რომ მუშაობენ ძირითადად როგორ გითხრათ, აი მასაჟებით, ლოგოპედიური ჩარევით, რომელიც არ არის მოკლედ საუკეთესო და თანამედროვე მეთოდი, რაც შეიძლება რომ ამ პაციენტებს შევთავაზოთ. ძალიან ხშირად ასეთი ტიპის დაზიანების შემდეგ თავს იჩენს ემოციური სიკვდილები, დეპრესია, ქცევითი ცვლილებები, ჭირდება პაციენტებს როგორც ფსიქოლოგის დახმარება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მოტივაციის გარეშე ძალიან რთულია, რომ რეაბილიტაციის პროცესი წავიდეს წარმატებით. ეს ერთი, ჭირდებათ მათზე ინდივიდუალურად მორგებული რეაბილიტაციის პროგრამა, ან არ შეიძლება რომ ყველა პაციენტთან ერთი და იგივე რაღაცას ვაკეთებდეთ და ერთი და იგივე იმავე სტანდარტი გქონდეს, რასაც ვაკეთებთ ჩვენ ნეიროფსიქოლოგიური რეაბილიტაციის პროცესში, რომ პროცესი არის ინდივიდუალური და მაქსიმალურად მორგებული პაციენტის მოტივაციაზე და ინტერესებზე. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ადამიანი აქ სრულებდეს ფიზიკურ სავარჯიშოებს და არა მასაჟს, ხო? რაც უფრო ჩართულია ამ პროცესში, რაც უფრო დიდი არის აი ამ აქტივობის განხორციელებისას მისი წვლილი და ცნობიერად აკეთებს ამას, მით უფრო უკეთესი არის შესაბამისად შედეგი, ხო? და ამიტომაც საკმაოდ მოძველებულია ის სტანდარტები, რასაც თავაზობთ ხოლმე რეაბილიტაციის პროცესში ადამიანებს და ჩვენ გვინდა რომ თანამედროვე სტანდარტები დავგეგმოთ ამ კუთხით, რასაც აკეთებენ სხვა ნებისმიერ ქვეყანაში. არ გულისხმობ იმას, რომ ჩვენ შეიძლება ერთ თვეში რაღაც
დავეწყოთ მაგალითად ამერიკის წამყვანი რეაბილიტაციის ცენტრების რესურსებს და იმ გამოცდილებას, რომელიც მათ აქვთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მსგავსი სტანდარტი გადმოვიტანოთ და დავიწყოთ ამაზე მუშაობა. იმიტომ რომ ჩვენთან ეხლა რაც არიან პაციენტები, ვინც იღებენ ამ მომსახურებას, აი თუნდაც მაგალითად 3-4 წლის გადატანილი ინსულტის შემდეგ როცა ისინი ტრადიციული გზით მიყვებოდნენ ამას, ხო, დავშეთ ლოგოპედი და მასაჟი, ხო? შედეგი იყო მინიმალური და ჩვენ უკვე რამოდენიმე ვიზიტში რაც გვაქვს უკეთესი შედეგი. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს მიდგომა რაც ჩვენ გვაქვს მუშაობს, იმის საფუძველზე, რომ პაციენტი არის უფრო მოტივირებული, ჩვენ უფრო უკეთესად ხედავთ იმ ნეიროფსიქოლოგიურ სუსტ და ძლიერ მხარეებს, რაც აქვს შენარჩუნებული შეფასების შემდეგ და შეგვიძლია რომ მოვუწევთ მათის დავალებები, რომელიც მას ყველაზე უფრო მეტად დაეხმარება ამ შემთხვევაში, ხო? და ეს დავალებები, რასაც ჩვენ ვაძლევთ პაციენტს არის, მისთვისაც სასიამოვნო და საინტერესო ეს პირველი კომპონენტი რაც არის ყოველთვის რეაბილიტაციის პროცესში, რომ ადამიანი ამის გამო არ უნდა იტანჯებოდეს, არ უნდა ბეზრდებოდეს, არ უნდა იყოს ესე რომ ვთქვათ мотиваცია დაკარგული ამ პროცესში, ხო? რაც უფრო მეტი არის ჩართულობა, მით უფრო უკეთესია შედეგი და ჩვენ მოკლედ ჯერჯერობით ამას ნამდვილად კარგად ვახერხებთ. და რაც შეეხება სხვა პროგრამებს, ბავშვთა ადრეული განვითარების პროგრამა და აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებისთვის გაქვთ ასევე სერვისები. აი ამ სერვისებზეც რომ მოგვიყვე ლილე. და აი ამ პანდემიის პერიოდში თქვათ რა შეიცვალა ამ პროგრამებთან დაკავშირებით. ეს პროგრამები უკვე რამდენიმე წელია არსებობს ქუთაისის მუნიციპალიტეტში და ძალიან კარგი პროგრამაა, იმიტომ რომ უდიდესი შანსია ბავშვებისთვის და ოჯახებისთვის, იმიტომ რომ აუტისტური სპექტრის დროს თერაპია და რეაბილიტაცია, რასაც ბავშვი მოითხოვს, რაც მას სჭირდება, არის დაკავშირებული ძალიან ინტენსიური მუშაობასთან და ინტენსიური მუშაობა ნიშნავს იმას, რომ დანახარჯები ოჯახიდან არის ძალიან დიდი, ხო? ანუ ამიტომაც თუ მაგალითად მშობელი რომელიც თვითონ იხდის ამ გადასახადს და ასე არიან მშობლები რეგიონებიდან, იმიტომ რომ რეგიონში არ არის ეს პროგრამები, ახორციელებენ მხოლოდ კვირაში 1-2 ვიზიტს და შესაბამისად შედეგი არის შესაბამისი, ანუ უფრო ნელა მიდის ეს შედეგი. ჩვენ შეგვიძლია რომ ქუთაისის მერის პროგრამის ფარგლებში თვეში განახორციელოთ 20 ვიზიტი. თვეში 20 ვიზიტი ნიშნავს იმას, რომ ბავშვი არის მთელი თვის განმავლობაში აქტიურად ჩართული რეაბილიტაციის პროცესში. მასთან, აი, მშობლებთან მუშაობენ ქცევის თერაპევტები, მეტყველების თერაპევტები, ბავშვებთანაც მუშაობენ, რა თქმა უნდა. ძირითადად ეს პროცესი არის ინდივიდუალური თერაპევტი და ბავშვი მუშაობს ერთად და თავისთავად ჩვენ ძალიან გვიხარია ეს, რომ გვაქვს მშობელთა სკოლა, რაც ნიშნავს იმას, რომ როგორც თავშოთ ბავშვები მუშაობენ ყოველდღიურად თერაპევტთან. ასევე ჩვენ პერიოდულობით გვაქვს შეხვედრები მშობლებთან, სადაც ისინი უზიარებენ რა მეთოდს იყენებენ ბავშვებთან, როგორ მუშაობენ, ან თუნდაც ახდენენ ემოციების ვენტილაციას, რომ რა სირთულებთან არის დაკავშირებული ბავშვებთან დაკავშირებული სხვა ქცევითი, სენსორული და სხვა პრობლემები. ძალიან ეხმარება მშობლებს მსგავსი ტიპის თერაპიული ჯგუფების არსებობა. ეს რაც შეეხება მშობლებს და ბავშვებისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. ის რომ ყოველდღეს შეუძლიათ რომ რეაბილიტაციის სერვისი მიიღონ. პანდემიის პირობებში იყო ისე რომ 2 თვის განმავლობაში ჩვენ გადავერთეთ ონლაინ თერაპიაზე. ეს ძირითადად იყო მშობლის კონსულტაცია, ვიდეოების სუპერვიზია, მონიტორინგი, გავალებების მიცემა წერილობით და ზეპირად, სკაიპით, მესენჯერით ან სხვა რომელიმე საშუალების დახმარებით. ჩვენ თერაპევტები უშუალოდ ერთვებოდნენ ბავშვებს. ზოგიერთი ბავშვი, რომელიც უფრო მაღალფუნქციურია და შეუძლია რომ ეს ასე იმუშაოს. ვაკეთებდით ისე, რომ პირდაპირ თერაპევტის ჰქონდა კომუნიკაცია და ერთად აკეთებდნენ დავალებებს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს არ იყო შესაძლებელი და ძალიან ხშირ შემთხვევაში იყო ისე, რომ ბავშვი და თერაპევტი ეს კომუნიკაცია იყო გაშვალებული მშობლით. ანუ მშობელი ეხმარება ბავშვს
თერაპევტია დროს მითითებას, მშობელი ეხმარებოდა ბავშვებს გაეკეთებინა სხვათა შორის. მიუხედავად იმისა, რომ დროს ყველა ძალიან დაიღალა და გადაღლილი იყვნენ და მთელი დღის განმავლობაში მით უმეტეს განვითარების შეფერხების ჰქონდა ბავშვთან ერთად ყოფნა, რომელიც რაც კიდევ უფრო მეტი საჭიროებები აქვს უდრე ტიპური განვითარების ბავშვს, იყო ძალიან დამღლელი და გამაღიზიანებელი ყოველთვის ალბათ დამეთანხმებით, რომ მაგრამ თავის დადებითი მხარები მაინც ჰქონდა. იმიტომ რომ მშობლებმა ისწავლეს, როგორ უნდა აიღონ უკეთ მიზანი, რა პრინციპით მუშაობს ზოგადად თერაპევტი, უფრო დეტალურად გაიგეს ეს პრინციპები და ასევე თავი უფრო გამოსცადეს თერაპევტის როლში. რაც ნიშნავს იმას, რომ ისინი მსგავსი ტიპის თერაპიის და სუპერვიზიის შემდეგ უფრო მე უკეთ შეძლებენ აი როცა ჩვენ ახლა უკვე გავაგრძელებთ მუშაობა და ცენტრებში მოდიან ბავშვები და იმედი მაქვს ეს ახლა დავიწყეთ, მაგრამ მგონია რომ ესეთი შედეგი ნამდვილად ექნება, რომ თერაპევტის მითითებებს უკეთ გაიგებენ და თერაპევტის მიცემულ დავალებებს უფრო უკეთესად შეასრულებენ სახლის პირობებში. იმიტომ რომ ნამდვილად უფრო მეტი გამოცდილება მიიღეს ამ პროცესში, როცა მიხვდნენ, რომ მაინც ესეა ყოველთვის, რომ საუკეთესო თერაპევტი ბავშვი შეიძლება იყოს მშობელი, ოღონდ ამისთვის მშობელს სჭირდება ძალიან ისეთი ხანგრძლივი და ინტენსიური მუშაობა, რჩევები, რეკომენდაციები. ჩვენ მუშაობთ ბავშვის ირგვლივ, როგორც გუნდი, ან თერაპევტი არის ერთი რგოლი და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი არის მშობელი. თუ მშობელი თვალისწინებს რეკომენდაციებს და მუშაობს ბავშვთან, შედეგი ბევრად უფრო კი, ნამდვილად ყოველთვის უფრო კარგ შედეგზე გავდივართ. მადლობა ლილე ჩართვისთვის. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. მინდა გითხრათ და დავანონსო თქვენი ეთერის საშუალებით, რომ ჩვენთან მაგალითად ეხლა ამ თვეში 28-ში ისევე როგორც ყოველ შემდეგ თვეში ჩამოდის ოკუპაციური თერაპევტი, რომელსაც შეუძლია რომ ნახოს დასრული პაციენტები, რომლებსაც აქვთ რაიმე ტიპის დეფიციტი, თუნდაც კოგნიტური ან მოტორული. ჩვენ შევხვდით ამ პაციენტებს, გავუწევთ ინდივიდუალურ რეკომენდაციებს და ეს ამ შემთხვევაში არის უფასო სექტემბრის ბოლომდე გრძელდება ეს პროგრამა. ამიტომაც თუ არიან პაციენტები და ახლა გვისმენენ, ურჩევ რომ ამ პროგრამით აუცილებლად ისარგებლოთ. ეს არის როგორც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ოკუპაციური თერაპევტის შეფასების და რეაბილიტაციის გეგმის შედგენისთვის შეხვედრა და ამის შემდეგ უკვე თუ იქნებიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ აფაზია, მეტყველების მოშლა, ინსულტის ან გარეტვინი ტრამვის შემდგომ და უნდათ რომ იმუშაონ აფაზიაზე და აფაზია ძალიან ხშირად ახლავს ხოლმე მოტორული დეფიციტი და ასევე აქვთ ეს დეფიციტი, ჯერ კიდევ გვაქვს იმის საშუალება, რომ თუნდაც პროგრამული ვიზიტები განახორციელოთ უფასოდ. ან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დავიმახსოვროთ ეს ინფორმაცია, რომ შეიძლება ნებისმიერ მომენტში დაგვჭირდეს ხოლმე და სხვა დაჭირდეს ჩვენი დახმარება და დაკვალიანება რეაბილიტაციის შესაძლებლობებთან დაკავშირებით. და კიდევ ერთი რამე მინდა. კი ბატონო. ეხლა ივნისი არის აფაზიის შესახებ ცნობიერების ამაღლების დღე. აფაზია ეს არის, როგორც გითხარით, მეტყველების მოშლა თავის ტვინის დაზიანების შემდგომ და მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ძალიან გავრცელებული მდგომარეობა, როგორც კვლევებიდან დასტურდება, ადამიანების 85% საერთოდ არ გაუქმია ამ მდგომარეობის შესახებ. უბრალოდ შეიძლება თქვენ იხსენებთ ადამიანს, რომელსაც აქვს მეტყველების სირთულეები, მაგრამ არ იცით რა ქვია ამ დაავადებას და როგორ შეიძლება დაეხმაროთ ამ ადამიანს, ხო? იმიტომ რომ მე მაინც არ მეგულება ადამიანი, რომელსაც არ იცნობდეს თუნდაც ესეთი ხანდაზმულ ადამიანს, რომელსაც ინსულტის მერე განუვითარდა მსგავსი პრობლემები. ან ამის შესახებ გაგონილი გექნებათ აუცილებლად. მინდა გითხრათ რა მდგომარეობას ქვია აფაზია, რომელიც არის ძალიან კომპლექსური და რთული მდგომარეობა, მაგრამ ის მდგომარეობა, რომლის გამოსწორებაც შეიძლება შესაბამისი დახმარების აღმოჩენის შემდეგ. მოკლედ არა მხოლოდ უბრალოდ მოსახლეობაში, არამედ სამედიცინო პერსონალსაც კი არ აქვს საკმარისი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება რომ დავიხმაროთ ადამიანებს აფაზიის შემთხვევაში. ამიტომაც იმისათვის რომ ძალიან კარგია რომ სახელმწიფო ზრუნავს ბავშვთა სერვისებზე და ეს არის ძალიან დიდი დახმარება
ბევრი ოჯახისთვის. მაგრამ ვინცაც რომ ჩვენ შევდგეთ უკეთეს საზოგადოებად, მნიშვნელოვანი არის რომ ასაკობრივი მხოლოდ ასაკობრივად კი არ იყოს ჩვენთვის პრიორიტეტული ვის დავეხმარებით და ვის არა. ადამიანი მისი ცხოვრების ყველა ეტაპზე იყო სახელმწიფოსთვის პრიორიტეტი. ეს დამეთანხმებით რომ ბევრად უფრო მნიშვნელოვანია და ბევრად უფრო კარგ საზოგადოებას შექმნის საბოლოო ჯამში, როცა ვიცით რომ ჩვენ სახელმწიფო არ მიგვატოვებს, მაგრამ 60 წლის შემდეგ თუ რამე დაგვემართება, ხო? კარგი, მადლობა ლილე, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის და სიახლეების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენი საინფორმაციო მხარდაჭერა გეკნებათ. წარმატებებით, დროებით, კარგად ვზრდებოდეთ. საუბრობდით ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრ ღია სახლის სოციალურ სერვისებზე და ახალ სოციალურ სერვისზე ინსულტის შემდგომი რეაბილიტაცია. ჩვენი სტუმარი იყო ჩაგვერთო ცენტრის